წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირ სიტყვიერების მარგალიტების ძიება, კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში, ოდაბადეშ კინოხონი, ყოველ ხუთშაბათს, 18 საათსა და 18 წუთზე, 10 ეთერში. გადაცემათა ციკლი ოდაბადეშ კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. საღამოშვიდობის ხუთშაბათია და ტრადიციულად ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე გეհოდებათ გადაცემა ოდაბადეშ კინოხონი. გადაცემა, რომელიც ესე ძალიან შეიყვარა ჩვენმა ერთგულმა მსმენელმა და ჩვენთან ერთად სულ მოუთმელად ელოდება მომავალ ხუთშაბათს, კვირიდან კვირამდე ხუთშაბათს. მოკლედ, ჩვენი გადაცემა არის უნიკალური იმით, რომ არის ორ ენაზე, მეგრულად და ქართულად. ასევე მინდა სიამაყით აღვნიშნო, რომ ორნი ვუძღობით ამ გადაცემას ისტორიკოს-კვლევარი ბატალაშა ჯიქია და მე სოფიო ხოციშვილი. ჩვენ ყველა გადაცემა ნახეთ ვებზე რადიო ათინათი.lg, Facebook-ზე რადიო ათინათი და YouTube-ზე ნებისმიერი ფონდით ჩაწერეთ ოდაბადეშ კინოხონი და ყველა გადაცემა იქვე დაგხვდებათ. რაც შეეხება ლაივ რეჟიმს, ცხადია FM-ზე 105.9, ყოველ ხუთშაბათს 18:18-ზე და ინტერნეტით რადიო ათინათი.lg ლაივ სტრიმის მეშვეობით. ჯგირობუას გიზალანთ, ონჯუა ჯგირობუაშ და ამჯერად სიამოვნებით მივესალმები ბატალაშას. ბატალაშა, ონჯუა ჯგირობუაშ, მუჩო ზონჯო. ონჯუა ჯგირობუაშ, ოსურ ბატონ სოფიო. თქვა მუჩო ზოჯონ, მარდის მოგოშინანთ. ჯგირობორეკ, ირ ცაშხას ჯგირობორეკ. შვანერო ვეშილებ. შვანერო ვეშილებ. როგორც ყოველთვის, დღესაც ძალიან საინტერესო თემა გვაქვს. ჩვენ ზოგადად თემას ვარჩევთ ხოლმე და სერიულად ვაგრძელებთ, მაგრამ გამონაკლისის სახით ვეღოდებით თქვენგანაც აქტიურობას, თქვენს მიერ შემოთავაზებულ თემებსაც, რა თქმა უნდა, ვაჟღერებთ პირდაპირ ეთერში და ამისთვის საჭიროა თქვენი კომენტარები დატოვოთ როგორც Facebook-ზე, ასევე YouTube-ზე გადაცემის ქვეშ. მოკლედ, ბატალაშა, წინა ხუთშაბათს ძალიან საინტერესო გადაცემა დავანონსეთ ყოველთა შორის ჩვენ. კი, თუმცა ეხლა ჩვენ დავანონსეთ შურუბუბომაზე იყო საუბარი, მაგრამ ამ ქვეტექში შედის გოხარ ჭალაფაც, ოყეშ ხელერდუა, შედის ჯაშკურნაფა, წყირის ჭოფუა. მოკლედ მთელი რიგი პროცედურებია დაკავშირებული ამ შურუბუბომასთან. ძალიან საინტერესოა, მოკლედ ირფელი ართათი ამ დღათაშფი. ხო, კი. კომპლექსურად გამოდის. კომპლექსურად გამოდის, მოკლედ ძალიან საინტერესო გადაცემა. თავისთავად ჯერ ცხადია მეგრულად ვიწყებთ ამ ყველაფერს და შემდეგ უკვე ქართულად განსაკუთრებულად სასიამოვნო, როცა ნაკლებად ცნობილ თემებზე არის საუბარი. კი, ნამდვილად. კი, ინტერესიც უფრო დიდია, საზოგადოება მეტნაკლებად როცა იცის თემა, მაინც ცოტა ზერელედ ესა და მე როცა რაღაცა უცხო თემა, იქ უფრო მეტი ინტერესი, პოლემიკა და კომენტარები გვაქვს. ასე რომ გისმენთ ყურადღებით. კი ბატონო. ამ დღანერჩქინ რადიოგინო ჩამას მეკონა ქიფჩიათუნ ართი ჭიჭე საკვენდო ტრადიციურ რიტუაშე ნამუთ ჯუეშ სამარგალოს ფართასრდ ჩქინელი. ათე რიტუა ჯოხოთ შურუბუმობა. შურუბუმობა თენარდ ჩიებაშ დოპიჩუა. აჯამურ რიტუალის სუმანი. ნამუთ გოჭოფილ ვაშინერებულ რე მიდგაინიშ ვარდა მუდგაინის შინუაშე. ვარდა ხოლო ჩიებაშე. ჩიებაშ დოპიჩუა უმოსო უჩქუდეს ღორონთ მირსობაშ თხარხოს. ნამუთ ინწყუაფუთ კაბეთ პიჩვანშე ეჯდო 4 დღათ ადრე. ვარდა ნათანაფუს. ნოთანაფუს ახალ მარაშ თახაშხა ვარდა ცაშხას. უდეშ გმოწიმინდუაშ დღას. ათაშ ნამუდა შურუბუმარდო უდეშდო ფანიაშ მაკათურეფიშ უბადო შურშე გმოწიმინდუაშ რიტუალი. ათე რიტუალსკმა ხოლო მერცხილდე სხვა პროცესია ნამუსუთ უძახუდეს გოხარ ჭალაფას. მუჭო თაშინ თინახოლო ოშინერე ნამუდა შურუბუმობას ხოლო ირნუანდე სხვა შანულობათ მარგალებ. კერძო თეზიტყვანი შანულენთ უშურეს, ურაგადოს, უჩიებეს, ურცხორცხალეს, ურზუმს, უსიარეს. შურუბუმობის რიტუალს უმოსო ონწყონდეს კაბეთ ცაშხას. ათეშენ სპეციალურო გაშაგურუნდეს მეშურუბუმე ჩიებაშ დიმაპიჩალ ცირასკუას. ნამუთ წოხლენ სერს ოსერშეშ უკულს ზოხო გაჩენდუთ მულარენ ჭუდეს. ათაკ გიბონონ გირცხონონ სკამას გაგმინწყონ უკულ ქიხვამანთ ჩერიას გიგიორთვანდ მონტყორს და ჭეხანი დემუნჯებუთ. თაშ ნამდა ქიდიჭყანდუ შურუბუმობას. მეშურუბუმე ცირებ მუჭო თაშინ უმოსო სერს ოთანუანდეს. კაბეთ საშხა უჭმარეს შაშე ულაშა მეშურუბუმე ქიმიშუდო ფანია შარძა მაკათურ ტყობაშე უგინაფუო კუჩხის ქუმუსკუანთ მონტყორი ძაფის. ათე პროცეს გეთებუდუნ გეჭოფუნ ქუას და ტაშტის. გეტახუნ რახარუხის თეშა სუიშახ ფანია შარძა მაკათურ ვაგუკურცხოდუნ თეშახ. გიშაკურცხინაპილ უდეშიანებ ქუგუცენდეს მეშურუბუმეს და ციცა ლაფი თის ოცადუდეს ხუნარ გეკაღალაფესკონ. მარა მეშურუბუმე კონწაროთხილან მუშ ჩიებაშ დოპიჩუას და შურუქალუო უდეშე გალეგიმილენთუ. თეს უკახლე ქეკაუნუნდეს ფანია შხვა მაკათურებ ხოლო. უკულ ათე პროცესია ქუალეფიშ ართიანიშ ხაკაფით ქეკაუნუნდეს ცირასკუას უკახლე და მილენდეს უდეს ეზოს და ოშკურნუანდეს არძანერ მაჩამინ
მინჯებს. ათე რიტუალს უძახუდეს ხოლო წყლის ჭოფუას. უკულ ქუალებს ქიმკუხაკუანდეს ხილის ჯალებს. თეთ ფირქენდეს მაცილებშე დიდხილუ თენეფინ. მეწანიე ჯალებს ჯინს დორჭკრნთია დაშკურნუანდეს ათე პროცესის ჯოხოთ ჯაშკურნაფა. უკულ მეშურუბუმე კერიაშე ნოშკერს გეჭოფუნთ ოინტერესერთინა ხოლო ნამუდა ათაშო ყებურ ჭყონიშდიშკას დოჭუნდეს დაჩხირს. თეშე დორფა ნოშკერებს კიდუ ათე ნოშკერით მეშურუბუმე ქართას ქუგულუან უდეს. უბადო შურამს ვემნუზალკუტკო თაკინ თიღანკით. ათე რიტუალის თებაშუკულ მეშურუბუმე ხონარს გეკიღან არძას დოხვამანდო სინთელუან წანას ქუზალან. ოინტერესრე ნამუდა ათემ დღას კერიას დოსკლადირ ტუტას თელ წანას დოჩუანდეს დო ვარდუო მოცილებ განკორჩქინდუ და უდეს კუნთხუებს კიმკარღვანდეს. ათეს ჯოხოთ შურუბუმუშ ტუტა. ათაშ ნამუდა შურუბუმობა დღას ნაშაყარა ტუტას ნამოსუ ჩუანდესენ მუჭოთ ორტვინს მუდგაი მოცილე კერჩქინდუდუნ თეკ ქიბუქიორუანდეს. თიღანკით თენა მოსპუნ თენებსენ. მუჭოთ დაჭყაფობს შინეთენ შურუბუმаш რიტუალსკმა ხოლო მერცხილდუ არ ტრადიცია ნამოსუ ჯოხოთ გოხარჭალაფა. შურუბუმаш ჩიებას დოპიჩუა დღას დო უდეშ ოფუტეშ გემოწმინდუაშ რიტუალის სერს ხოლო იჭყაფუ თეშ დო ზახილ ოყეშ ხელერდუა. კერძოთ ბოშები ოყეს ქიმიოგანდეს ოფუტეშ დღას. თეთ ფირქენდეს მაკე ტურებს გეგნარღვანდეს შორშა და ხოლოს ბადარღვანდეს თინებ ლაკვებსენ. მუშენდა გინოჩამად კაბეთ საშხას ტურებ ორღვანდეს ლაკვებს. ათეს ჯოხოთ გოხარჭალაფა. თე გოხარჭალაფა სიმბოლურო შანულენ ტყაშ უბადო შურებშე დო მოცილებში გოწემინდუას. ათეთ მიორჩქუდეს ნამუდა ორინჯის დოთხილამდეს არძანერე გემანთხაფშე. ათაშ ნამუდა ჩიჟიე ჭარე ტრადიცია ჯგიროიძირე აჯამურ ბორჯიშ არქაულ ეთნოკულტურის ტიპები. ნამუქ მაიჩავკონი შკახანებშა ქომაჭირნო. მოკლედ როგორი საინტერესო რაღაცა მაკეტურები ვინო რა რა მოაფიქრებენ ეს ერთი მერეთი ტურებ მოცლებდეს ქოთამებს იხირდეს მუდებს თულებს მიახირანდეს და ათეშე ვითომთე ცაშხა დღასია ცაშხა სერცია ათენ დღას შურუბუმობა დღასია ორღანანია თინებ ლაკვებსია და თიშენ როშკურნუანდეს ბოშე ოდუთეს გოხარჭალაფა ჯოხოთ გოხარჭალაფა და ტუტაი ორტუის ასე ხოლი ინმარღვან ჩიმბებ ტუტას ის ფოსფორუ ყოლე თიშეორტნა ასე შვაშანულობა ხო ტიდო ხარკაილდო ქუადო მუსვე მიფიქრენდეს ხო მარათენა თიშნერ ძისალა აფით მიშუ te processia avreb tis orsadudes tina gekagalapesko ხმან მარა tis ხოლო სადესნა te რიტუა ქორტკო თხილერინდო ბოიოშა კემკიუნესკო tis ხოლო მუშინა უყუდ ალბათ სპეციალურ თენა მოწმენაში უნდა უყუდუმ ფერი თიშნერ ძირას ყოეთქიშაგურუნდესო აბა მა ხუცუც მაგმაჩერი და მოთულა თქვენ შირცო ინა თქვენ პროფესიარე ჩემარზენანია ფარი ხო ფაკლედა ესე ძალიან საინტერესო ამბავი შურუბუმ და გოხარჭალაფა გაითვალისწინეთ ბევრი რამ და თუ სადმე ახლოს რკიანა ტურები იცაშხას თქვა გიჩქუნა გოხარჭალაფა გაწის და უკული გადარღვანანია ლიაკობს რა ხა ხოლოს სვადარღვანანია ვარა ლაკებს შენდარღვანდესინე და ტურავე მიჭდე ტურავე მიჭ ვითომდა ის კომუნდო ითამ მოკლედ ესეთი ამბებია სახალისა და ძალიან საინტერესო ქართული ვერსია ბატონლაშა კი იყო ძალიან მარტივი გასაგებები მაგრამ წესწესია კი რა თქმა უნდა რა თქმა აუცილებლად შურუბუმობა და გოხარჭალაფა ლეთ დღევანდელ ჩვენს რადიო გადაცემაში ვისაუბროთ სწორედ აი ამ უცნაურ ტრადიციულ რიტუალებზე რომელიც ძველ სამეგრელოში ფართოდ იყო გავრცელებული მოკლედ შურუბუმობა ეს იყო დუმილის აღთქმა უპირატესად იყო წარმართული რიტუალების ნაწილი რომელიც გულისხმობდა ან ტაბუს ვისიმე ან რისიმე ხსენებაზე ან საერთოდ ლაპარაკის ბრძნობას დუმილის აღთქმა განსაკუთრებით იცოდნენ ღვთაება მირსას სახელობის დღეს რომელიც აღინიშნებოდა ან დიდმარხვამდე 24 თვით ადრე ან ნააღდგომებს ახალი კვირის სამშაბათს ან ხუთშაბათს სახლის გაწმენდის დღეს ამ დღეს ეწყობოდა ასევე გოხარჭალაფაც სიტყვა შურუბუმობას მეგრულში ასევე გააჩნდა გადატანილი მნიშვნელობა კერძოდ ის აღნიშნავდა უსულოს უთხს მდუმარეს უსიცოცხლოს უკაცრიეს უსიერს სუნთქვა შეკროს შურუბუმობის რიტუალს აწყობდნენ დიდ ხუთშაბათს ამისთვის საგანგებოდ ირჩევდნენ მეშურუბუმეს დუმილის შემნახულ ქალწულს რომელიც წინა ღამეს ვახშმის შემდეგ ცალკე ოთახში გავიდოდა ლამაზად გამოეწყობოდა შემდეგ ილოცებდა თითისტარზე მას დაართავდა და დროებით მუჯდებოდა ანუ შურუბუმობას იწყებდა მეშურუბუმე ქალწულები უმეტესად ღამეს ათევდნენ დიდ ხუთშაბათ დილას მზის ამოსვლისთანავე იგი ოჯახის წევრების საძინებელში შეიპარებოდა და თითოეულ მათგანს ფეხზე მალულად შეაბამდა მატყლის ძაბს ამ პროცესს რომ მორჩებოდა აიღებდა ქვაბსა და ტაშტებს ატეხავდა რახა რუხს მანამ სანამ ოჯახის ყველა წევრი არ გამოეღვიძებდა გაღვიძებული სახლეული შემოეხვეოდა მეშურუბუმეს და სიცილ ხარხარი ცდილობდა ხმა ამოეღებინებინ მისთვის თუმცა მეშურუბუმე მტკიცედ იცადა თავის აღთქმას და ხმა ამოუღებლივ სახლის გარეთ გავიდოდა მას უკან მიყვებოდა ოჯახის სხვა წევრებიც შემდეგ მთელი ეს პროცესია ქვების ერთმანეთზე ცემით ქალწულის კვადლაკვა შემოვლიდა სახს ეზო კარს და აფრთხოდა კბენარს ღრნელებს ამ რიტუალს ასევე უწოდებდნენ წყილი ჭოფუას ანუ წყლის დაჭერას ასევე ქვებს მიუკაკუნებდნენ მსხმოიარე ხეხილს ფიქრობდნენ რომ ეს მავნესგან დაიფარავდა ხოლო მეწლევეს მოჭრით დაემუქრებოდნენ ამ პროცესს ერქვა ჯაშ
შკურნაფა, ხის შეშინება. დასასრულს მეშურუბუმე კერიიდან ნახშირს აიღებდა. საინტერესო რომ ამისთვის მუხის შეშას უკეთავდნენ ცეს და მისგან მსხვილი ნახშირი რჩებოდა, ნაკვერჩხალი რჩებოდა და მე ამ ნახშირით მეშურუბუმე წრეს შემოავლებდა სახს, რომ ავსული და ბოროტი ვეღარ მიკარებოდა. ამ რიტუალის დასრულების შემდეგ ის ხმას ამოიღებდა, ყველას დაოცავდა და ჯანმრთელობას უსურვებდა. საინტერესო რომ იმ დღეს კერაზე დარჩენილ ნაცარს მთელი წელი ინახავდნენ და თუ მავნე მაინც გამოჩნდებოდა, სახში მიმოავნებდნენ. ამ ნაცარს ეწოდებოდა შურუბუმ ტუტა, ანუ შურუბუმუს ნაცარი. ამდენად შურუბუმ ტუტა იყო შურუბუმობის დღეს მოხვეტილი ნაცარი, რომელსაც ინახავდნენ და თუ ბაღ-ბოსტანში მავნებლები გამოჩნდებოდნენ, იქ მიმოავნებდნენ. იმ იმედით, რომ მათ გაანადგურებსო. როგორც შესავაში აღნიშნეთ, შურუბუმობის რიტუალთან ასევე დაკავშირებული იყო ერთი ტრადიცია, რომელსაც ერქვა გოხარჭალაფა. შურუბუმობის დუმილის აღთქმისა და სახლის სოფელ ყურეს გაწმენდის რიტუალის ღამეს იწყებოდა ეგრეთ წოდებული ოყეშ ხელერდუა, რაც ქართულად ნიშნავს ბუკის ცემას. კერძოდ ბიჭები ბუკს ცემდნენ სოფლის ტყეში მაკეტურების დასაფრთხობად, რომ შორს გაქცეულიყვნენ და ახლო-მახლო არ გამრავლებულიყვნენ, რადგან გადმოცემით ცააშხა დიდს, ანუ დიდ ხუჩაბას ტურები ყრიან ნაშიერებს. ეს ტყის გოხარჭალაფა სიმბოლურად ტყის მავნე არსებებისგან გასუფთავება იყო, რომელსაც უნდა დაეცვა შინაური პირუტყვი და ფრინველები მტაცებლებისაგან. ჩვენს მიერ აღწერილ ტრადიციაში კარგად ჩანს არქაული ეთნოკულტურის ტიპები და ის წარმართული გადმონაშთია, რომელიც სახეცვლილი ფორმით თითქმის მე-20 საუკუნის შუახანებამდე შენარჩუნებულ იქნა. მოკლედ ხუჩაბათი კი არის დღეს დიდი ხუჩაბათი არ არის, მაგრამ ხო, კი. როგორ ისეთი დღე გვაქვს შერჩეული. ეს არის მაკეტურების დღე. მაკეტურების დღეა დღეს და ხარჯალაფა უხართ ამბეს. აგალეთ ეს საინტერესო ამბები. აი, ჩვენი ისტორიის ნაწილია ეთნოგრაფია, ჩვენი წინაპრები იცავდნენ ამას ზუსტად ერთ-ერთი. კი ბატონო, შეეროდათ, ხმად წამდათ, რომ ეს ავსებად დადების შედეგს მოიტანდა, თორე შემთხვევით არაფერი არ ხდებოდა. დიახ. რამდენიც ნიშნავს, როცა რაღაცის გჯერა, ხო? კი, აბა რა წმენა თავისთავად ბუნებრივია განსაზღვრავს ადამიანის ცნობიერებას და მოქმედებას. ეხლა სასწაულად ჩვენება, მაგრამ როგორ სერიოზულად უდგებოდნენ მსგავს რაღაცებს ჩვენი წინაპრები. კი, ბატონო. ბატონო, ტურების გაგრძელება რა, ლეკვები როგორ იგზებიან თუ როგორ არა? არა, ამ შემთხვევაში ჩვენ სხვა თემა გვაქვს წყარიშხვამა. წყარიშხვამა. ხო, აი ეს წყარიჯდიდა ქონდა მე მგონი. წყარიჯდიდაც ქონდა, კი, წყლის ღმერთიც იყო, იგივე ერგე წყალთავება იყო და ასე შემდეგ, მაგრამ წყარიშხვამა სულ ძალიან დიდი ადგილი ეჭირა ძველი კოლხების ცხოვრებაში და ეს ტრადიციულად მე გადმოვიდა. თავისთავად მეგრილებმაც გვიანობამდე შეინარჩუნეს წყარიშხვამა, წყარიჯდიდა და ასე შემდეგ მთელი რიგი პროცესები, რიტუალებია და ამაზე გვექნება საუბარი. სხვათა შორის დღემდე არის შემორჩენილი, როცა უფროს თაობას წყალს მიეწოდებ, წყარიშ ძალიან მერჩა. კი, აი წყარიშხვამა, კი ბატონო, კი. დეკორეთ ვარო? კი, ანუ ძალიან დიდი ძალმოსილება დაგვიქვემოდა წყალი და მოკლედ მის მიმართ განსაკუთრებული პატივისცემა არსებობდა. არ შეიძლებოდა თქვა წყლის დაფინძურება, მოკლედ მას უფრთხილდებოდნენ და შესაბამისად როგორც არსებობის წყაროს, ისე განსაკუთრებულ მნიშვნელობას ანიჭებდნენ. კი ბატონო, მოკლედ ასეთ საინტერესო გადაცემა გველოდება იმ ხუჩაბაც. ძალიან დიდი მადლობა ბატონო, ასეთ საინტერესო გადაცემებისთვის. ჩვენ ველოდებით თქვენს აქტიურობას, თქვენ შემოგთავაზებთ თემები, ჩვენ ამისთვის ვართ აქ და აუცილებლად გავაჟღეროთ პირდაპირ ეთერში. აქ ძალიან მოკლედ კიდევ ერთხელ გეტყვით, შეგიძლიათ ჩვენი გადაცემების მოსმენა ლაივში პირდაპირ ეთერში FM-ზე 105.9 ყოველ ხუთშაბათს 18:18-ზე ათინეთის პირდაპირ ეთერში, ასევე ინტერნეტით radio.net.gr და ყოველ ჩვენი გადაცემა შეგიძლიათ ნახოთ როგორც ვებზე, ასევე Facebook-ზე და YouTube-ზე. ოდაბადეს კინოხონის სახელწოდებით. იღბლიანი და კარგი დღე მინდა გისურვოთ, საინტერესო საღამოცხადია ჩვენთან ერთად. ბატონოშა, კიდევ ერთხელ მარდის მოგოშინათ, ხოლო არჩა, ჯგირობუას გიზალიანთ, მომავალ ხუთშაბათამდე დაგემშვიდობებით ჯგიროსაჯუნდათ. გუხარებდათ ხორონთის, კარგად ზანდებოდეთ, დიდი მადლობა ყურადღებისთვის. გადაცემათა ციკლი ოდაბადეს კინოხონი. პროექტის ავტორია ზუგდიდელი იური ვეკუა. წარსულის ნისლებში გახვეული კოლხური ზეპირსიტყვიერების მარგალიტების ძიება. კოლხური ეთნოგრაფიული ვარიაციები გადაცემათა ციკლში ოდაბადეს კინოხონი. ყოველ ხუთშაბათს 18 საათსა და 18 წუთზე ათინათის ეთერში.